დაუბრუნდით საინტერესო თემით, ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ქართული ნაციონალური ბალეტის სუხიშვილების ახალი პროექტი არტეფაქტები საპრემიერო თემსადება. პროექტი პანდემიის პერიოდში სამი თვის განმავლობაში იქმნებოდა. ახალი საკონცერტო სივრცე კი სწორედ ახალი ქორეოგრაფიული დადგმით გაიხსნება. პრემიერა ნაფეთურებში ღია ცისქვეშ თაკარა სცენაზე 27 ივლისს გამართება. ახალ პროექტთან დაკავშირებით უფრო ცვლად კი ჩვენ სტუმრებთან ქართული ნაციონალური ბალეტის სუხიშვილების ხელმძღვანელთან ნინო სუხიშვილთან და ანსამბლის მოცეკვავეებთან ლაშა ცხვარაძესთან და ნუცი ბეჟაშვილთან ერთად ვისაუბრებ და მოგესალმები. არაჩვეულებრივად გამოიყურეთ. როგორ გამნაწილდებით? როგორ ხერხს გაგიხარდებათ? ძალიან დიდი მადლობა სტუმრებისთვის პირველ რიგში გვიხარია რომ ჩვენთან ერთად ხართ. ჩვენც გვიხარია თქვენთან მოსვლა ყოველთვის. დიდი მადლობა. შეგვეძლება კიდე გნახოთ, აი ეგეც ყველაზე მეტად გასახარებელი ამბავი. აი უკვე მუსიკა რო გესმის, აი ასე ვარ, ყველა და ერთი სული გვაქვს, როდის იქნება კონცერტი? უკვე 27-ში ხო არა? 27-ში ვიწყებ სხვათა შორის და ისეთი ვთქვათ ის იყო გამოხმაურება ამ კონცერტებზე და იმდენი მსურველი გაჩნდა რომ დავამატეთ კონცერტები და დღეს კიდევ ამატებთ სამ კონცერტს. უი რა კარგია, აი ვერ მოასწრო ხალხმა შეძენა მე მოვასწარი 28-ში და მაგრამ იცით რატო? იმიტომ რომ რეგულაციების გამო ნუ შეზღუდული რაოდენობაა და ჩვენ მაინც ყველაფერს ვდილობთ რომ დავიცვათ და თან იქ არ არის ძალიან ბევრი ადგილი ეს სცენა რომელიც ილიკომ გააკეთა თავისი ისი სცენა და პირველად გვეღირსა ჩვენი საკუთარი სცენა საშუალება რომ არაჩვეულებრივი ხედია იქიდან და ფაქტიურად გადაცხოვდა იქ და ეხა სამსახური და სახლი ერთი ის თქვა ტერიტორიაა და თან ეს პანდემიის გამო და უკვე ვეღარ ვიტან ამ სიტყვას მაგრამ ნუ აი იზოლებული გავხდით რომ ხო რაღაც მცირე რაოდენობა მოცეკვავებით მომხდარიყო ეს ჯერ ორმა მოცეკვავემ ან აი ნუცი დაიწყო პირველად ილიკოსთან მუშაობა მე შეემატა გიორგი მე კიდე შემატა სამი ბიჭი მე რაღაცა ეხა რაღაც 10 კაციანი პროექტი გვაქვს ფაქტიურად რაღაც მოხდა ისე რომ აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე მოვერგეთ ამას და რაღაც ახალი პროექტი დაიბადა ამ ანუ პანდემიის შემდგომ დაიგეგმა ეს პანდემიის მანდ ჩვენ ჩამოვედით გასტროლებიდან ხომ მარტში იძულებით შევწყვიტეთ, იმიტომ რომ ყველაფერი გაუქმდა ესეთი რამე მთელ სოფლიოში დატრიალდა. ჩამოვედით, ვიყავით იზოლაციაში ყველა და შემდეგ უკვე ნუ აი მოცეკვავისთვის არ შეიძლება უმოძრაობა და ჩვენ არა ვართ მიჩვეული ეგეთ პერიოდი ცხოვრებაში არ ქონია რომ რამდენიმე თვე არ ქონოდა რეპეტიცია და არ გვემუშავა და თან სასტრაფოთ ილიკომ დაამთავრა უკვე დაწყებული ეს პატარა მიწა იყო ნაფეტურებში დასაწყისში პირდაპირ აი ქალაქთან რაღაც 3 კილომეტრშია უნივერსიტეტის მაღლივი корпуსიდან და ძალიან კაი გზაა და იქ ჩქარა დაიწყო ამის დამთავრება სცენის უკვე დაწყებული ქონდა და მოკლედ იქ შედგა ესეთი პროექტი რომელიც ნუ ყოველთვის გვინდოდა და ფაქტიურად ეს არის სახელოსნო სადაც ბევრი სხვა პროექტები შედგება და აღარ გვექნება რაღაცა სამათხოვრო დარბაზები რომელიც არ გაგვაჩნია სამწუხაროდ. ხო და სამთვიანი მუშაობის პროცესი იყო ხომ წარგენაში ვეთქოთ აი ამ მუშაობის პროცესზე თავად მოცეკვავებს რომ ვკითხოთ აი როგორი იყო თქვენთვის თავად ნინომაც აღნიშნა რომ არასდროს არ ყოფილა ესეთი გაჩერებული ასე ვთქვათ თქვენი სფერო მით უმეტეს როდესაც მთელ მსოფლიოში დამოგზაურობთ და გაქვთ სხვადასხვა გასტროლი კონცერტები და ამის შესახებ რომ მოგვიყოთ თქვენთვის რა სიახლეა ეს მე არ მახსენდება მართლა ანსამბლის აი ამ ხელა პაუზა ამ ესეთი პერიოდი ანუ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის აი ამ პროექტზე მუშაობა, აი ხელახლა დაწყება, ხელახლა ვარჯიში, ხელახლა აი ჩვეულ რეჟიმში დაბრუნება, რომელიც ჩვენ ძალიან გვიყვარს, ძალიან საინტერესო იყო ამ პროექტზე მუშაობა. ძალიან განსხვავდება სხვა პროექტებისგან, რომელიც აი ესეთი პროექტი ჩვენ არ ქონია. ჩვენ მუდმივად სიახლეებს თავაზობთ ჩვენს მაყურებელს. ქონდა პროექტი რამიშვილები, რომელიც რაღაც მოდერნ ბალეტისკენ იყო. შემდეგ რაღაც აი კლუბურ მუსიკაზეც ქონდა პროექტი ცეკვა ქართული ტრანსფორმაცია და ეს კიდევ სხვა არის. აი რა არის თავარი მუსიკა მოყვებული. ქართული ილეთები, ქართული ფოლკლორი, აი ილეთები სხვანაირად წარმოჩენა. ტრანსფორმაცია, აი განსხვა ხედვით დანახული, ილიკოს ხედვით დანახული. ხუთი ეპიზოდისგან შედგება, ხო? კი, ხუთი ეპიზოდისგან. ანუ ახალი არის ყველაფერი, რასაც უყურებთ ერთი შეხედვით, მაგრამ
როგორც მოცეკვავები პროცესში ჩართული რომ ვართ, ხო? ხვდებით, რომ ძალიან სიძველიდან მოდის ეს ყველაფერი რა. ანუ რაღაც ფესვზე ხო არის, რაც ვიცით უკვე და ამ ფესვზე კიდე ახალი აღმოჩენაა რაღაცები, რაც თითქოს თქვენ ისტორიას ყვებით, ანუ იქიდან მოვიდა. კი, იმ სიძველეებში კიდე ახალი ისა. ყოველთვის ჩვენი სამუშაო ეს თქვა სტილი იყო, მაინც ფოლკლორზე დაყრდნობილია, ხო, ეროვნულ მოძრაობებზე და ცეკვებზე და ყოველთვის ამას ხშირად ვამბობ, რომ ბაბუაჩემი ბატონ ილიკო სუხიშვილი ყოველთვის ასე ეძახდა, ეს არის ქართული ილეთები, ეს არის საშენი მასალა, რომლისგანაც მე ქართულ ქორეოგრაფიას ვაშენებ. და ეს მომწონს ესეთი ფორმულირება და ფაქტია, ილიკოც იგივე სტილში მუშაობს, იყენებს ამ ძალიან მარტივ, ელემენტარულ რაღაც ძალიან ძირძველ ქართულ ილეთს, რომელიც მე რაღაცნაირად აი ევოლუცია ხდება ამ ილეთის, ნელ-ნელა ერგება ილიკოს სტილს და რაღაც თანამედროვე ხედვით წარმოდგება უკვე თვითონ კომპოზიციებში და ეხლა ერთ-ერთი ილეთი ძალიან საინტერესოა, სულ აი ბავშვებს ასწავლიან, აი დასაწყისში ყველა ასწავლის, ვინც კი იწყებს ცეკვის სწავლას, იწყება ესე აი ნუციც და ლაშაც არიან პარალელურად პედაგოგებიც, ხო, ჩვენ ხო ყველა ჩვენი მოცეკვავე ჩვენ სტუდიებში და ცეკვის აკადემიაში ასწავლის იმდენი ბავშვები ყავს, რომელიც ახლა გაგვიჩერდა, მაგრამ ონლაინ გაკვეთილებზე გადავედი და იგივე პედაგოგები ამუშავებენ იქ და ახლა გადავედი სხვა თემაზე. ეს პირველი ილეთი, რასაც ბავშვებს ასწავლიან, არის ქართული სრიალა. აი გასმა მიდგმა ფეხი, სრიალა ფეხის მიდგმა და ეს არის ანი და ბანი ყველა ქართული ცეკვის და ეს ერთ-ერთი ილეთი ეს არის გამოყენებული და რა თქმა უნდა ყველა დანარჩენი სხვაც და ძალიან საინტერესოდ მე აი მართლა სხვანაირად არის ეს პროგრამა შექმნილი. აი ქორეოგრაფს ყოველთვის ერთი სტილი აქვს, რასაც არ უნდა გამდეს, მაგრამ აი ამ ილიკოს თავისი სტილი კი აქვს, მაგრამ აი არც ერთ პროექტს მანამდე შექმნილს არტეფაქტები არ გავს. და ამიტომ არის ძალიან საინტერესო ყველასთვის. აი დავიწყოთ ხო, სიტყვა და დიდი ილიკო და ნინო რამიშვილის ამბებს, ანუ რეალურად მოდერნიზება მოხდა ხო ცეკვის და მათ შექმნეს რეალურად ქართული ცეკვა. მაშინვე კი, მაშინაც იყო 30-იან 40-იან წლებში მათ ეს მოდერნიზაცია დაიწყეს ქართული ცეკვის, დღეს რაც კლასიკათ არის აღებული და ყველას გონია რომ ეს ესე იყო, ეს ტრადიციული ესე არისო, იმიტომ რომ მაშინ უფრო ფრთხილად აკეთებდნენ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაშინ იმ პერიოდში ინდივიდუალიზმი და რაღაც შენი რაღაცები ყოველთვის ძალიან სახიფათო იყო და ესე ვთქვათ, იდრგუნებოდა ეს ინდივიდუალიზმი და ეს შენგან წამოსული რაღაც სიახლე, ამიტომ მაინც უფრო შეფუთეს ფოლკლორად. ფაქტურად ავტორობაზე უარი თქვენ იმ წლებში და შექმნეს შოუ, რომელსაც ყველას უთხრეს, რომ ესეა ეს ქართული, თუმცა მაშინაც ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე და კრიტიკოსი ყავდათ და სხვათაშორის ძალიან დიდ პატივცემ მე და ხა პირადად არ ვიცნობდი, მაგრამ ეს ილიკო და ნინოს თაობა იყო, ბატონი დათა ჯავრიშვილი, ესეთი ცეკვის თეორეტიკოსი იყო და წიგნებიც აქვს გამოცემული. ისე აკრიტიკებდა, ისე აკრიტიკებდა ხოლმე და რომ ილიკოს ყოჩენბა ილიკოს ვეუბნები, რომ მონაგონია შენ რო გაკრიტიკებ დღეს, ისე აკრიტიკებდნენ იმათ, რომ ეს არ არის ქართული, ეს არის თანამედროვე, თუმცა გავიდა დრო ამ კრიტიკამ გაუძლო დროს, გაუძლო კრიტიკას და დღეს ის მათი შექმნილი ცეკვები არის კლასიკური მემორიალური პროგრამა და ამიტომ 20 წლის განმავლობაში, რაზეც აი ჩვენ დავიწყეთ მუშაობა, მაინც აი ეს განახლება, ევოლუცია, ესე რო არ იყოს მაშინ ქართული ცეკვა ესეთ სწრაფ ევოლუციას 20 საუკუნის მეორე ნახევარში არ განიცდიდა და დღესდღეობით არის ერთადერთი ყველაზე გაყიდვადი ხელოვნება მთელ მსოფლიოში. თან საერთო სივრცეში რეალურად არ ეგრე იყო ხო, რა თქმა რო სიტყვაზე, ანუ კი ბატონო იყოს ფოლკლორი, მაგრამ არ განვითარდა ხო, შეიძლება მოახერხეს ის რომ განვითარდნენ კიდეც ახალი რაღაც შესთავაზეს და პატარა ილიკომ კიდე მოახერხა ის რომ აი ამ ამბავში თავისი ახალი რაღაც თქვა, თუნდაც ასაფათი რო დაიწყო, მაშინ ბევრი მიცმა იყო, მაგრამ ახალ გაზრდას საინტერესოა კლასიკა გახდეს ოფიციალურად. ამიტომ ინტერესი გაჩნდა. ხო, ახალ გაზრდებში მეტი მოთხოვნა გაჩნდა რა. ჩვენი მაყურებელი გახდა ახალ გაზრდა. თაობასაც მოთხოვნა და უნდა დავაკმაყოფილო. ზუსტად. კი, ბატონო. ჩვენთვისაც საინტერესოა. დროს მორგებული ქართული ფოლკლორი შეიძლება ასეთისთვის არის აუცილებელი, იმიტომ რომ ერთი და იგივე წლების განმავლობაში ჩემი აზრით ყველა კულტურული სფერო ვითარდება. რაღაცას უცბად გაჩვენებს, ამაზე დავეყრდნოთ ძველს, ამაზე დავეყრდნოთ გვეთყვის
და იმპროვიზაცია დავიწყოთ და მიყვებით, მიყვებით და ესეც საინტერესო რაღაცები იქნება. აი ხანდახან ეს ჩამოშდებით ხოლმე, აბა რა გამოა, რა გამოა და უცს ისეთი რაღაც გამოდის ხოლმე, რომ ერთხელში ცეკომზეთ არის. ფათაშორის ილიკო ეძახის ხოლმე რაღაც ილეთები საწყობი. აბა გამხსენით ილეთები საწყობი. ნინო, კოსტუმებზეც საუბრებს უნდა გკითხოთ. მე თუ არ ვწდები ილიკოს ყველა პროექტისთვის კოსტუმები თქვენი შექმნილია ხო და ახლაც ასეა. ძალიან მომეწონა და რა იყო ინსპირაცია? რატომ ასეთი კოსტუმები? შეგიძლიათ გკითხრათ? რთული კითხვაა. მე ანსამბლის ეს თქვა უფრო მასახელებენ როგორც დირექტორს და პროდიუსერს, მაგრამ 98 წლიდან მე ანსამბლის მხატვარ გამფორმებელიც ვარ და ამდენი წელია მე უფრთხილდები იმას, რაც შეიქმნა და სოლიკოვისლადეს ესკიზები ჩემთვის არის ეს ხელშეუხებელი უნიკალური. სულ ვცდილობდი მის სტილში მემუშავა და მთელი ეს ახალი პროგრამები, რომელიც ილიკომ შექმნა უკვე 20 წელიწადზე მეტია, მე ვაცმევდი ამ ცეკვებს და მითუმეტეს ახალი პროექტები. ბუნებრივია ყოველთვის გაითვალისწინო გარემო, სად გამოგაქ ეს პროგრამა და კონცეფცია უნდა, ან ეს იყოს ძღიაცის ქვეშ არის, თუ კლუბში არის, თუ რაღაც საკონცერტო დარბაზებშია და ბუნებრივია პროგრამიდან და იმ ტერიტორიიდან გამომდინარე სად გამოდიხარ, უნდა მოარგო მოცეკვავეს, მაგრამ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ მოცეკვავე იყოს კომფორტული იმაში, რაშიც ცეკვავს, იმიტომ რომ გამოჩდეს ილეთი, გამოჩდეს ტერფის მოძრაობა, იყოს ჰაეროვანი, მე გავითვალისწინეს სიცხე, მეუღეთ იმისა, რომ ჩვენი ახალი სცენა სახელად თაკარა. თაკარა მზეზე არის და გადახურული ჯერ არ არის, ჯერ მაინც ბევრი რამე ჭირდება და ჩვენ იმ სცენასაც განავითარებთ. ალბათ მომავალში უნდა ეს სცენა უფრო დაიხვეწოს, გადაიხუროს, რაღაც აპარატურაც უნდა გაჩდეს ამ სცენაზე და ყველანაირი პირობები ნელ-ნელა ექნება. ამიტომ ამ სიტუაციაში მივხვდი, რომ რაღაც ჰაეროვანი კაბები უნდა, რაღაც ძალიან მინდოდა, რომ ცასთან ყოფილიყო გაიგივებული გოგოების კაბები, აი ღრუბლებში დაფრინავენ. ბიჭების პერანგებიც უფრო მორგებული, რა თქმა უნდა, ნუ ბიჭების პერანგი უფრო ქართულ სტილში უნდა იყოს, მაინც მეც არ ძალიან არ შორდები ქართული გენტანის ამოს ძალიან, რომ კი ვაკეთებ მოდერნიზაციას, მაგრამ თხილას, სხვათა შორის, აი ქართული ცეკვა უფრო იტანს მოდერნიზაციას, ვიდრე ქართული ეროვნული კოსტუმი. ხო, აი ეს არის ძალიან სიფრთხილე. ამიტომ უფრო თანამედროვე შოუებში მეტი თავისუფლება მაქვს, რომ რაღაც უფრო მეტი გოგოებთან, უფრო მეტი ექსპერიმენტი და ბიჭებთან, მაინც ვცდილობ რო უფრო დაავშეკავებული ვიყო აი რაღაცის შექმნაში. მგონი არაჩვეულებრივად გამოგდით ესეც. ნამდვილად. ყველაფერი. იცით რა, მე არ ვიცი, მინდა დავამატო რამდენ დრო გვაქვს, არ ვიცი, მაგრამ აუცილებლად მინდა დავამატო, რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო თბილისის მერიას. იმიტომ რომ აი ძალიან დაგვეხმარნენ ამ პროექტს ში განსაკუთრებით მერიის კულტურის სამსახურს, რომელიც დაგვეხმარა ამ სცენისტვის, აი მთელი ამ კონცერტების ციკლისტვის გახმოვანება, განათება და სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პრობლემების დაძლევაში და ნამდვილად ჩვენ არა ვართ განებივრებული ესეთი დახმარებებით არავისგან. დაუშნაურია. და ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მერიის კულტურის სამსახურს. კი ბატონო, და თქვენ თავდაპირველადვე ახსენეთ, რომ მარტში მოგიწევთ იძულებით დაბრუნება, ვინაიდან ძალიან ბევრი კონცერტი იყო დაგეგმილი. ხომ არიცით როდის გაგრძელდება ეს თქვენი მოგზაურობა მსოფლიოში? რა არის წინ? რას უნდა ველოდოთ? მე დავიცოდეთ სამ რა გაწერილი გაქვთ ალბათ 2021 წელიწადში. არ ვიცი და აი ვერაფერს ვერ გეტყვით, გაწერილი კი გვაქვს 20 წელი და 2020-ც და 2021-ც. მართალი გითხრათ, ძალიან ხშირად ვეკონტაქტები ჩვენ პროდიუსერებს ყველა ქვეყანაში და იმათმაც არაფერი არიციან. აი წარმოდგენა არა აქვთ, აი ვითომ აი რაღაც კონკრეტულად ვერ მეუბნებიან, ესე გადაჭრით რომ ან არ იქნება, ან ნამდვილად იქნება. იმიტომ რეალურად სექტემბრის ბოლოს გეგმაში გვაქვს წასვლა ევროპის რამდენიმე ქვეყანაში: გერმანია, ავსტრია, საფრანგეთი, პოლონეთი, ჩეხეთი, პლუს გვაქვს ის უკრაინის კონცერტები, ჩასამთავრებელი, რომელიც შუაგზაზე ვალი გაქვთ, როგორც ვიცი. იცით, ნუ ვალი ესე თია, იმიტომ რომ ყველა ბილეთი გაყიდულია კონცერტზე, 18 კონცერტი, მაყურებელი არ აბრუნებს ბილეთს და გველოდება, რომ
ჩამოვალთ რომ ამ კონცერტებს ჩავამთავრებთ ამ ბევ ქალაქებში რაღაც მგონი 10-მდე მეტი ქალაქია კიდე გეგმაში 18 კონცერტი უნდა ჩავამთავროთ როდისმე როცა იქნება საშუალება და ამიტომ ვერავინ ვერაფერს ვერ გვეუბნება ზოგი ამბობს რომ გაზაფხულამდე 2001 წლის თითქოს სავარაუდოდ ეს არაფერი არ იქნება ზოგს იმედი აქვს რომ აი ვნახოთ კიდე ცოტა ხანი ერთა ხანი იქით რა ხარ ვიცი იმედი მე ყოველთვის მაგდა იმედის ტელევიზიაში ვარ და იმედის გარეშე ვერ ვიქნები მაინც ოპტიმისტი ვარ და მგონია რომ ალბათ ნუ გამოსწორდება ეს ყველაფერი და დაიწყება ნორმალური ცხოვრება იმიტომ რომ ყველაზე მეტად აი ამ სიტუაციაში იზარალა ხელოვანმა ადამიანებმა საერთოდ კულტურამ და ტურიზმმა რომელიც ერთმანეთთან ძალიან ახლოს არის მჭიდრო კავშირშია და ალბათ ყველა მაგრამ ჩვენ ძალიან ვიგრძენით აი ეს რაღაც საკუთარ თავზე ძალიან ძალიან რთულია პროგნოზის გაკეთება ამ პანდემიის პირობებში, მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ სექტემბრის, ასე ვთქვათ, გასვლითი ტურები არ გადაგედებათ და ყველაფერი იქნება. საქართველოს მასშტაბით მაინც შევძლებთ ალბათ რაღაც მოძრაობას, ასე თუ ისე და მთავარია რომ ეს კონცერტები, რომელზეც ესეთი ამბავი ატეხილი, მინდა დავაწყო რომ მაყურებელი და კიდევ ერთხელ გავემეორო რომ კიდე დავამატეთ კონცერტები, ასე რომ ჯერ ჩვენთან ხართ და გაგვენებია თქვენი არაჩვეულებრივი შეხება. ეხლა რაც არის, ესე იგი ყველა ბილეთი გაყიდულია. კი. ამ წუთას კვირის შატვით 2 აგვისტომდე ყველა ბილეთი გაყიდულია. თუმცა იმეტება 3 დღე. კიდე 3 დღე მეტად. 3 დღე. შედად ვიყავთ. აი, მეთად არის კიდე. ხო, როდიდან დაიდება ბილეთები ესეც უთხრათ მაყურებელს? მე მგონი უკვე დღეიდან იქნება. ხო და სადიდება რომელ პლატფორმაზე? TicketGiz-ზე ხო? TicketGiz-ზე იყიდება. კი, წესით ახლა უნდა დღეს უკვე უნდა გადებულიყო 12-ის მერე ალბათ. მე ვხედავერ 10 კონცერტს კიდე რომ ამატე. ამდეს ახლა იცით რა მართლა გვინდა რომ აგვისტო რეგიონებიც ესე ვთქვათ გავანებიუროთ ცოტა და ნახოთ როგორ გამოგვივარო სხვაგანაც გავიდეთ სანამ საქართველოსში ვართ ჩვენ მაყურებელს ესე ვთქვათ გავახაროთ ჩვენი პროექტებით და სექტემბერიც ალბათ ეს ჩვენ თაკარას სცენაზე სხვადასხვა პროექტებს გამოუშვებთ სულ, იმიტომ რომ გვაქვს რეპერტუარში უამრავი, როგორც ნუციმ თქვა ჩვენ ესე იგი სხვადასხვა პროექტები იყო ასა, იყო ტრანსფორმაცია, ცეკვა ქართული, იყო რამიშვილები მოდერნ ბალეტი, არის კლასიკური პროგრამაც დიდი ნინოს დელიკოს შექმნილი და ამიტომ სცენა თაკარა იქნება ძალიან დატვირთული სულ. ძალიან კარგი და გელოდებით ახალი პროექტებით მაშინ კიდევ ჩვენთან. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ჩვენთან იყავით. მოდ და იმისთვის რომ ასეთი მაგრები ხართ, ასეთი კარგები ხართ, აი სულ ყოველთვის გბურს გლავს ყველა რა ყველა შესაძაც თქვენ ცეკვავთ და ამ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, დიდი მადლობა ილიკოს რომელიც დღეს ჩვენთან არის, ყველა მოცეკვავეს, მოკლედ გიждდებით ჩვენ თქვენზე და ვამაყობთ ყოველთვის, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა და გილოცავთ. ფაქტობრივად მოსალოდნელია. რომ უბრუნდებით სცენას. მაყურებელს. კი, მოგვენატრა ძალიან და ახლა რომ დავბრუნდით. ერთი სული გვაქვს. დიდი მადლობა და წარმატებით. რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. თქვენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა.